ოკეანეთი არის კუნძულების ჯგუფი. დაახლოებით 10,000 კუნძული წყნარი ოკეანის ცენტრალურ და დასავლეთ ნაწილში. ჩრდილოეთ განედის 28 გრადუს და 25 მინუტს და სამხრეთ განედის 52 გრადუს და 30 მინუტს შორის. ფართობი 1,25 მიასედი მილიონი კვადრატული კილომეტრია. ტერიტორიის 80% უჭირავს ახალი გვინეის და ახალი ზელანდიის კუნძულებს. 10 ქვეყანა თანამეგობრობის წევრია. ფრანგმა მოგზაურმა დიუმონ დიურვილმა ოკეანეთის კუნძულები დააყო 3 ნაწილად: პოლინეზია, მრავალკუნძულეთი, მელანეზია, შავკუნძულეთი, მიკრონეზია, მცირე კუნძულები. ოკეანეთის შემადგენლობაში წარმოშობის მიხედვით შედის კონტინენტური, ვულკანური და მარჯნული კუნძულები. კონტინენტური კუნძულებიდან ყველაზე დიდია ახალი გვინეა და ახალი ზელანდიის კუნძულები. ახალი გვინეა მელანეზიის შემადგენლობაში შედის, ხოლო ახალი ზელანდიის კუნძულები პოლინეზიის შემადგენლობაში. ახალი გვინეა სიდიდით, როგორც ვთქვით, მეორე კუნძულია გრენლანდიის შემდეგ. ფართობი 786,000 კვადრატული კილომეტრი. კუნძული მდებარეობს წყნარი ოკეანის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში. ახალი ზელანდია კუნძულოვანი ქვეყანაა, რომელიც ორი კუნძულისგან შედგება: ჩრდილოეთის და სამხრეთის კუნძული. ჰავაის კუნძულები მდებარეობს წყნარ ოკეანეში, კალიფორნიის ნახევარკუნძულის სამხრეთ-დასავლეთით 4,000 კილომეტრის დაშორებით. აქ არის 6 დიდი კუნძული. ყველა კუნძული გამორჩეულია. ჰავაიზე შეგიძლიათ ნახოთ მოქმედი ვულკანები, ლავა, ტენიანი ტროპიკული ტყეები, ლამაზი სანაპიროები, შაქრის ლერწმის, ანანასის პლანტაციები და ადგილობრივი მოსახლეობის ფოლკლორული სანახაობები. ანტროპიკულ სამოთხეს წელიწადში 7 მილიონამდე ტურისტი სტუმრობს. ჰავაის კუნძულის სამხრეთ ნაწილში მდებარეობს ჰავაის ვულკანების ეროვნული პარკი. აქ ყველაზე მაღალი წერტილია ვულკანი მაუნა-კეა, რომელიც ზღვის დონიდან 4205 მეტრ სიმაღლეზე მდებარეობს. ოკეანეთის კლიმატური პირობები მრავალფეროვანია. აქ წარმოდგენილია ეკვატორული, სუბეკვატორული, ტროპიკული, სუბტროპიკული, ზომიერი კლიმატური სარტყელი. კუნძულების დიდ ნაწილზე ჭარბობს ტროპიკული კლიმატი. სუბეკვატორული კლიმატური პირობები ბატონობს ავსტრალიასთან და აზიასთან ახლომდებარე კუნძულებზე. ასევე ეკვატორის ზონის 180 გრადუსიანი მერიდიანიდან აღმოსავლეთით. ეკვატორული კლიმატი 180 გრადუსიანი მერიდიანის დასავლეთით. სუბტროპიკული კლიმატი ტროპიკებიდან ჩრდილოეთით და სამხრეთით. ზომიერი კლიმატი ახალი ზელანდიის სამხრეთ კუნძულის დიდ ნაწილზეა წარმოდგენილი. ფლორა: ოკეანეთის კუნძულებზე გავრცელებულია ქოქოსის პალმა, პურის ხე. მათ ნაყოფს უდიდესი გამოყენება აქვს ადგილობრივ მოსახლეობაში. ინდონეზიელები ამბობენ, რომ ქოქოსის პალმის ნაყოფს იმდენივე გამოყენება აქვს, რამდენი დღეც არის წელიწადში. ფილიპინებზე გავრცელებულია გამოთქმა: ის, ვინც ქოქოსის პალმას დარგავს, საკუთარ თავს ჭურჭლეულით, ტანსაცმლით, საჭმელსასმელით და საცხოვრებლით უზრუნველყოფს, ხოლო შვილებს მემკვიდრეობით. ეს გამონათქვამი სულაც არ არის გაზვიადებული. წიგში „ქოქოსი სიცოცხლის ხე“ ნათქვამია, რომ ქოქოსის პალმა სააკვებს წვენსა და საჭმელზეც იძლევა. მცენარის ფოთლები კი ქოხების და ფარდულების გადასახურად გამოიყენება. ფოთლების ბოჭკოებისგან ბაგირებს და ჭილობებს წნავენ. ნაყოფის გარსის ან ნაჭუჭისგან ჭურჭელსა და ორნამენტებს ამზადებენ. ყვავილედის ტკბილი წვენისგან შაქარს და ალკოჰოლურ სასმელებს. აქვე ვკითხულობთ: თუ ქოქოსის ხეს სწორად მოჭრიან, მისი ხის მასალად გამოყენება შეიძლება. ინდოეთის ოკეანეში, მალდივის კუნძულებზე მცხოვრებნი ქოქოსის პალმებისგან ამზადებენ ნავებს, რომლებითაც არაბეთის ნახევარკუნძულამდე და ფილიპინებამდეც კი დაცურავენ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ქოქოსის კაკალი მის მომყვანებზე უკეთესი ზღვაოსანია. ხვდებით ეპიფიტებს, გვიმრანაირებს, ჯადვარისებს.
ენდემების უფრო მეტი დიდი რაოდენობა, როგორც ფლორის, ისე ფაუნის წარმომადგენლები, დარეგისტრირებულია ახალ ზელანდიასა და ჰავაის კუნძულებზე. ქოქოსის პალმის, კაკალი და პორის ხის ნაყოფი. ოკეანეთის ცხოველთა სამყარო დიდი მრავალფეროვნებით გამოირჩევა. ახალი ზელანდია და ახალი გვინეა. ოკეანეთის პატარა კუნძულებზე, ატოლებზე, ძუძუმწოვრები თითქმის არ არის. მათ შორის მხოლოდ პატარა ვირთაგვა. სამაგიეროდ მდიდარია ტერიტორიული ორნიტოფაუნა. ატოლების უმცირესობას აქვს განთავსებული ფრინველთა ბაზრები, სადაც ბუდობენ ზღვის ფრინველები. ახალი ზელანდიის ფაუნის წარმომადგენლებიდან უფრო ცნობილი ფრინველებია კივისნაირები, ქვეყნის ეროვნული სიმბოლოები, ქვეყნის სხვა ენდემები, კეა, კაკაბო, ტაკახე. ოკეანის ყველა კუნძულზე არის ხვლიკისნაირები, გველები, მწერები. რეგიონში დაცულ ტერიტორიებს უკავია მნიშვნელოვანი ფართობი. მაგალითად, ფენიქსის კუნძულები კირიბატის რესპუბლიკაში შეგიძლიათ ნახოთ ქალაქის საზღვაო ნაკრძალი. ოკეანეთის მკვიდრ მოსახლეობას შეადგენენ პოლინეზიელები, მელანეზიელები, მიკრონეზიელები და პაპუასები. პოლინეზიის ქვეყნებში ცხოვრ პოლინეზიელებს აქვთ შერეული რასობრივი ტიპი. მათი შესახედაობაში უფრო მეტად იკვეთება კავკასიური და მონღოლოიდური რასის ნაკვთები და ნაკლებად ავსტრალოიდური რასის ნაკვთები. პოლინეზიის ყველაზე უფრო დიდი რაოდენობის ხალხია ჰავაელები, სამოელები, ტაიტელები, ტონგელები, მაორები, მარკიზელები, რაპანუელები და სხვები. მათი მშობლიური ენა მიეკუთვნება ავსტრონეზიური ენების ოჯახის პოლინეზიური ენების ქვეჯგუფს. ჰავაელთა ენა სამოურს, ტაიტურს, ტონგოურს, მაორურს, მარკიზურს, რაპანუის ენას და სხვებს. პოლინეზიური ენების დამახასიათებელი თვისებაა ბგერების, განსაკუთრებით თანხმოვნების ნაკლები რაოდენობა და ხმოვნების დიდი რაოდენობა. მკვიდრი მოსახლეობის მდგომარეობა ოკეანეთის ქვეყნებში სხვადასხვანაირია. ჰავაის კუნძულებზე მათი პროცენტული წილი დაბალია. ახალ ზელანდიაში მაორები ქვეყნის მოსახლეობის 15%-ამდე შეადგენენ. ჩრდილო მარიანის კუნძულზე პოლინეზიური მოსახლეობის წილი, რომელიც მიკრონეზიაში მდებარეობს, შეადგენს დაახლოებით 21.3%. პაპუა ახალ გვინეაში მოსახლეობის უმრავლესობა შეადგენენ მრავალრიცხოვანი პაპუასების ხალხი. თუმცა ასევე მაღალია რეგიონის სხვა კუნძულებიდან ჩამოსული ხალხის წილი. ახალ ზელანდიაში და ჰავაის კუნძულებზე მოსახლეობის უმრავლესობა ევროპელია, რომელთა წილი ასევე მაღალია ახალ კალედონიაში და საფრანგეთის პოლინეზიაში. ოკეანეთის ქვეყნების უმრავლესობას აქვს საკმაოდ სპეციფიკური ეკონომიკა, რაც დაკავშირებულია რამდენიმე მიზესთან. შეზღუდული ბუნებრივი სიმდიდრეები, პროდუქციის მსოფლიო გასაღების ბაზრებიდან დაშორება, მაღალკვალიფიციური სპეციალისტების დეფიციტი, ბევრი სახელმწიფო დამოკიდებულია სხვა ქვეყნების ფინანსურ დახმარებაზე. ოკეანეთის ქვეყნების უმეტესობის ეკონომიკის საფუძველს სოფლის მეურნეობა წარმოადგენს, კოპრის და პალმიზეთის წარმოება და თევზჭერა. ყველაზე უფრო მთავარ სასოფლო-სამეურნეო კულტურებს შორის გამოიყოფა ქოქოსის პალმა, ბანანი, პურის ხე. ოკეანეთის ქვეყნები ფლობენ უზარმაზარ განსაკუთრებულ ეკონომიკურ ზონას და სამაგიეროდ არ გააჩნიათ თევზსაჭერი ფლოტი, რის გამოც მთავრობები გასცემენ ლიცენზიებს სხვა ქვეყნების გემებს თევზჭერის უფლებაზე, ძირითადად იაპონიის, ტაივანის, ამერიკის შეერთებული შტატების გემებს, რაც მნიშვნელოვნად ზრდის სახელმწიფო ბიუჯეტს. სამთომოპოვებელი წარმოება უფრო განვითარებულია პაპუა ახალ გვინეაში, ნაურუში, ახალ კალედონიაში, ახალ ზელანდიაში. ოკეანეთის ხელოვნებამ გამოიმუშავა თვითმყოფადი სტილი, რომელიც უნიკალურს ხდის ადგილობრივ კულტურას. პოლინეზიელების სახვით ხელოვნებაში მთავარი ადგილი ეკუთვნის ხისგან ნაკეთობების გამოთვლას და სკულპტურებს. მაორებმა ხისგან ნაკეთობების გამოთვლის მაღალ დონეს მიაღწიეს, რის საშუალებითაც ისინი ალამაზებდნენ ნავებს, სახლის დეტალებს, თლიდნენ ღმერთების, წინაპრების სტატუებს, რომლებიც დგას ყველა სოფელში. ორნამენტის ძირითადი მოტივი სპირალია. მოაის ქვის სტატუები იქმნებოდა აღდგომის კუნძულზე და მარკიზის კუნძულებზე. ხელსაქმეობიდან ყველაზე მთავარი იყო ნავების აგება, რადგან ისინი მეთევზეობით და შორმანძილზე მოგზაურობის საშუალებას იძლეოდნენ.
ამასთან დაკავშირებით პოლინეზიელებში ვითარდებოდა ასტრონომია. 1947 წელს თურ ჰეიერდალმა ხუთ თანამგზავრთან ერთად გადაცურა წყნარი ოკეანე პერუდან არქიპელაგ ტუამოტუმდე, ტივით კონტიკი, იმის დასამტკიცებლად, რომ შეიძლებოდა პოლინეზიის კუნძულებზე თავდაპირველად ამერიკიდან მოსული დასახლებულიყვნენ. პერუში ყოფნის დროს მოგზაურმა მცენარე ბალსასგან ააგო ტივი პაე-პაე, რომელსაც შემდგომში კონტიკი უწოდეს. კონტიკის ექსპედიცია ინსპირირებული იყო უძველესი ხელნაწერებით და ესპანელი კონკისტადორების ჩანახატებით, სადაც გამოსახული იყო ინკების ტივები. შთაგონებული იყვნენ ასევე ადგილობრივი ლეგენდებით და არქეოლოგიური მტკიცებულებებით, რომელიც აძლევდა მათ იმის აბავს, რომ ევარაუდათ სამხრეთ ამერიკასა და პოლინეზიას შორის კავშირი. 1947 წლის 7 აგვისტოს ასერთი დღე ცურვის შემდეგ კონტიკიმ გადაცურა წყნარი ოკეანის განივი 8000 კილომეტრი მანძილი და მიაღწია რაროიას რიფს, ტუამოტუს კუნძულებს. კონტიკმა მოახდინა დემონსტრირება იმისა, რომ პრიმიტული ტივი წყნარი ოკეანის გადასაცურად შედარებით მარტივი და უსაფრთხოა, განსაკუთრებით დასავლეთის მიმართულებით ქართან ერთად. ტივი მეტად მანევრირებადი აღმოჩნდა. კონტიკის შთაგონებულმა სხვა მოგზაურებმა საკუთარ ტივებზე გაიმეორეს აღნიშნული ვოიაჟი. თურ ჰეიერდალის წიგნი კონტიკი თარგმნილია მსოფლიოს 67 ენაზე. ექსპედიციის შესახებ გადაღებული დოკუმენტური ფილმი, რომლის გადამღები საკუთრივ ჰეიერდალია, 1951 წელს ოსკარის პრემიით დაჯილდოვდა. კონტიკი დღეს ინახება როგორც ექსპონატი ოსლოს მუზეუმში.